კოალიცია ქართული ოცნება მოსახლეობასთან შეხვედრებს აგრძელებს წინასაარჩევნო კამპანიის ფარგლებში დღეს ისინი ახალციხის მუნიციპალიტეტის სოფლებში, ურაველსა და ხეოთში იმყოფებოდნენ. კოალიციის ადგილობრივი შტაბის წარმომადგენლებმა მაცხოვრებლებს საარჩევნო პროგრამა გააცნეს. ყურადღება გამახვილ და საწარმოების მშენებლობაზე, რასაც ქართული ოცნება მოსახლეობას საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ პირდება. კოალიციის წევრებმა ისაუბრეს იმ პროექტებზეც, რომელიც ხელისუფლების ცვლილების შემდეგ საქართველოში განხორციელდა. კოალიციის წარმომადგენელთა განმარტებით წინასაარჩევნო კამპანიის ფარგლებში მოსახლეობასთან შეხვედრებს მუნიციპალიტეტის ყველა სოფელში იგეგმება. მოსახლეობას ვაცნობთ ჩვენი პრეზიდენტობის კანდიდატის ბატონ გიორგი მარგველაშვილის პროგრამას, ვეცნობთ მათ პრობლემებს, ვსახავთ ამ პრობლემების მოგვარების გზებს, ასევე მათ ვაცნობთ ქვეყანაში და ჩვენს რაიონში შექმნილ პოლიტიკურ სიტუაციას, ვსაუბრობთ ჩვენს პოლიტიკურ მოწინააღმდეგეებზე და ვსახავთ გეგმებსა და ღონისძიებებს მომავალი არჩევნებისთვის. ნამდვილად ვფიქრობ, რომ რასაც იგეგმება, რასაც ვფიქრობთ ჩვენი ქართული საზოგადოება, იმედია ყველაფერი ალბათ 80%-ით მაინც ასრულდება. და ეს ურთიერთწინააღმდეგობებია, წინათაობის, წინათავრობის, მე მგონი ძალიან მიუღებელია, იმიტომ რომ თუ გააკეთეს იმათ, ხო, რაღაცა დრო არო წადი, ეხლა სხვას დაუთმი ადგილი. მე მგონია, რომ ყველაფერი ნათელი იქნება. თუ არ იქნება რა, მშვიდობა იყოს და ყველაფერს თანახმა ვარდედიკო ჩვენ. ჩვენ მეპარებოდა თავიდან, მეპარებოდა საგარეო პოლიტიკაში, აი ამ ახალი ხელისუფლების და ეხლა რომ ჩამოყალიბდეს ყველაფერი ორივე ხელით, ბეთანხმები ყველა პოზიციებს მას. ჩვენ სახელით რამე თუ